მესალმებით შემომეგობრებოთ, აროსარხი სტუმრებოთ, აროსარხი გამომწერებო. ჩვენ მიმყოფებით აროსარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს უზურფესი ტარო. ასე თემაზე უახლოესი დღეების პროგნოზი. როგორი დღეები გელოდებათ თქვენს და მეც? როგორი დღეები იქნება ეს ენერგეტიკული თვალსაზრისით? საინტერესოა, ხო? ვიღაცა რაღაცას აპირებს, რაღაცა საქმის წამოწყებას, ზოგი საზღვარგარეთ მიდის, ზოგს რაღაცა კარიერა აქვს წამოსაწყები და ბიზნესი აქვს წამოსაწყები, ზოგს ბანკთან აქვს საუბარი დანიშნული კონკრეტულ დღეს, ხო? აი ამ ყველაფერს ხო სჭირდება განწყობა? არა მარტო თქვენი, არამედ დღის განწყობა, დღის ენერგეტიკა, ხო? აბა ნახოთ აბა ერთი. უახლოესი დღეების ენერგეტიკული განწყობა, ენერგეტიკული პოზიტივები. არმატებული ენერგეტიკა. ვნახოთ, რამდენად იტრიალებს უახლოეს დღეებში. თქვენთან მიმართებაში ვნახოთ. პირველი საკითხი, პირადი საკითხები, მოდით ვნახოთ უახლოეს დღეებში როგორ გაგიმართლებთ. პირად საკითხებში უახლოეს დღეებში. ვნახოთ. მოაპყარეთ ყურადღება დასტისკენ, ვისაც აინტერესებს პირად საკითხებთან დაკავშირებით უახლოეს დღეებში, როგორ გაგიმართლებთ, როგორ განვითარდება მოვლენები, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა. ვნახოთ, ექნება თუ არა პერსპექტივა ამ ურთიერთობას. აბა შევხედოთ ერთი პირადი ურთიერთობა და უახლოესი დღეები. და პირიქით. აბა ვნახოთ რა ჩანს აქ. აქ ჩანს, რომ ქალბატონია თითქოს ერთი წამით უფრო ჩავუღრმავდეთ ჭკვიანურად. ხო, ეს არის ურთიერთობა, როცა აი მე გეუბნებით ხოლმე, რომ ეს თლიანად თქვენზეა დამოკიდებული. ეს ურთიერთობა განვითარდება თუ არ განვითარდება. თქვენ ხართ ისეთი ადამიანი, რომელსაც ადვილად არ უყარდება საპირისპირო სქესის წარმომადგენელი. და ადვილად არ ექცევა გრძნობების ზეგავლენის ქვეშ. ეს უკვე ძალიან კარგია. თქვენ ყოველთვის, თუნდაც ურთიერთობაში იყოთ, ამჩნევთ თქვენს პარტნიორში უარყოფით თვისებებს, რომელზედაც თვალს არ ხუჭავთ. აი აქ კი მინდა გითხრათ, რომ ჩვენც არ ვართ იდეალურები, ზოგიერთ რამეებზე თვალი უნდა დავხუჭოთ. რა თქმა უნდა, იმ შემთხვევაში თუ ამ პიროვნებას აქვს ბევრი დადებითი თვისებები, ხო ესეა რა? ამ ბევრ დადებით თვისებებს მოდით რა ნუ გადავაყოლებთ ერთ რაღაცა უარყოფით, თუნდაც ფიზიკურ ნაკლოვანებას. კიდევ გეუბნებით, ჩვენც არ ვართ იდეალურები, ყველას გვაქვს რაღაცა ნაკლი და ნუ მოვითხოვთ სხვისგანაც რაღაცა იდეალურობას. ნახოთ აბა ერთი უახლოესი დღეები და თქვენი ბედნიერება. თქვენი ბედნიერება გაურკვევლობაში იმყოფებით, როგორ მოიქცეთ, არ იცით. აი ზუსტად ესაა საქმე. თქვენ გტანჯავთ თქვენი ხასიათი, თქვენ გტანჯავთ თქვენი სკრუპულოზობა. აი როცა ძალიან ძალიან უღრმავდება ადამიანი, ძალიან, აი ჭოგრიტით რო უყურებს ყველაფერს, რომ აი ასე შემომხედა, ასე გაიხედა, ასეთი მანერები აქვს, ასეთი სიარული აქვს, ასეთი ჭამის მანერა აქვს, ისა ისა, მოკლედ, ეს უფრო ახასიათებს ქალწულის ზოდიაქოს ნიშნით დაბადებულებს. აი ასეთი რაღაცები, რომ აი უმცირეს, უპატარავეს რაღაცებსაც აქცევენ ყურადღებას და შეუძლიათ, რომ აი იმ პატარა რაღაცის გულისთვის 180 გრადუსით შეაქციონ ზურგი თავის პარტნიორს. ეს არ არის მართალი, მერე ეს არ არის სწორი. ასეთი ადამიანები განწირულები არიან მარტო ყოფნისთვის, შემოკარგებოდა. მარტო ყოფნა, ეს არის, მინდა გითხრათ, დიდი უბედურება ადამიანისთვის. არ მინდა ეხლა დავამძიმო მე მარტოხელა ადამიანების ხასიათი, მაგრამ შემოკარგებო, სანამ შეგიძლიათ. არც ერთ ასაკში არ არის გვიანი, რომ ყავდეთ გვერდით პარტნიორი. არც ერთ ასაკში. ყოველთვის შეგიძლიათ, რომ ყავდეთ მეგობარი მამაკაცი ან მეგობარი ქალბატონი. უნდაც არ იყოთ მარტო. ვნახოთ შემდეგ რა ხდება. თქვენს გვერდით ჩანს თასების მეფე. აი თასების მეფე, გრძნობიარე მამაკაცი, შეყვარებული მამაკაცი, რომელსაც წყურია
სიყვარული რა ჯობია მას, ისარგებლეთ მისი გრძნობებით. ისარგებლეთ ეს მამაკაცი თქვენ გაგაბედნიერებთ. თავისი გრძნობები, თავისი სიყვარულით აგივსებთ გულს. ბატონო ცა, უახლოეს დღეებში ჩანს აი ასეთი ურთიერთობა, ძალიან თბილი, ძალიან რომანტიკული ურთიერთობა. უახლოესი დღეები და თქვენი კარიერა. პირასაკითხებთან დაკავშირებით შვენიერი ინფორმაცია იყო. უბრალოდ გული უნდა გაუღოთ. გულის კარი უნდა გაუხსნათ სიყვარულს, ურთიერთობას. ვნახოთ ახლა კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. უახლოეს დღეებში როგორ ჩანს? ოჰო, შვენიერი. კვერთხების მეფე ამოვიდა. ეს კი ნიშნავს იმას, რომ თქვენ რაღაც პედესტალზე ადიხართ. რაღაცა სიმაღლეებს ეჭიდებით კიდევაც და მიაღწევთ კიდევაც რაღაცას თქვენსას, თქვენ ჩანაფიქრს. ეს იქნება ბიზნეს ჩანაფიქრი, თუ ეს იქნება სიყვარული, თუ ეს იქნება საზღვარგარეთ გამგზავრება. მოკლედ, აი რაღაცა თქვენ ჩანაფიქრს აღწევთ. აქ ჩანს კიდევ სალამანდრა. თქვენ გაქვთ რაღაც ისეთი მაგიური ტელეპატიური, როგორ გითხრათ, წინადგრძნობებიც არის ესეთი რაღაცა. შეიძლება ისეთი გამოცდილება გაქვთ, უკვე ცხოვრებისეული გამოცდილება, რომელიც გაძლევთ საშუალებას, რომ თქვენ რაღაც ისეთი გაბედული ნაბიჯები გადადგათ. ყოველ შემთხვევაში ამოვიდა ესეთი კარტი, რომელიც მიანიშნებს, რომ უახლოეს დღეებში თქვენ კარგი გამარჯვება და კმაყოფილება გელოდებათ ფინანსურ და კარიერულ საქმიანობაში. ნახოთ შემდეგ ახლა. შემდეგი საკითხი. ჩანაფიქრი, რა თქვენ გაქვთ ჩანაფიქრი? ნახოთ უახლოეს დღეებში თქვენი ჩანაფიქრის ასრულება. თქვენს თვალწინ ვიღებ არგანებს. ვიდეო აიტვირთება მონტაჟის გარეშე. ნახეთ თქვენი ჩანაფიქრის ასრულება. ხედავთ? ნახეთ რა მოვიდა. სამი ანგელოზი შარავანდედით. თქვენი მფარველი ანგელოზები ზრუნავენ თქვენზე და შეგიძლიათ აფირმაციებით წარმოთქვათ ხოლმე, რომ სამყაროს ვუყვარვარ მე, სამყაროს ზრუნავს ჩემზე, ჩემი ჩანაფიქრების ასრულებაზე, ჩემს ჯანმრთელობაზე. ჩემი მფარველი ანგელოზები ზრუნავენ ჩემს ფიზიკურ სხეულზე, ჩემს სულიერებაზე, ჩემს სულზე, რომ მე ვიყო დაცული ყოველგვარი ნეგატივისგან, ყოველგვარი ნეგატიური მოვლენისგან. გესმით? ყოველგვარი უსიამოვნებისგან. აი ესე ჩემოკარგებო, ეს არის ყველაზე კარგი არკანი, სამიანის თასები. ნახეთ როგორია სამი ანგელოზი, სამება. თქვენ შანაფიქთან დაკავშირებით უახლოეს დღეებში. შემდეგი შეკითხვა. ნახოთ ერთი წყალქვეშა დინებები როგორი ჩანს. წყალქვეშა დინებები რას ნიშნავს და აი მაგალითად ადამიანი რაღაცა საქმეს რომ მოკიდებს ხელს და რაღაცა რო გიშლით ხელს. აი ეს რაღაცა, რაც მერე კითხვის ნიშნებად გადაიქცევთ, და რა მოხდა ნეტა, რატომ შემეშალა ხელი? აი ეს არის ზუსტად ის წყალქვეშა დინებები, რასაც ვეძახით ჩვენ. რატომ? რა იყო ეს? აბა ვნახოთ წყალქვეშა დინებები, უახლოესი დღეების წყალქვეშა დინებები, რომელმაც შეიძლება შეგიშალოთ ხელი. ეს უბრალოდ ტარო გეხმარება თქვენ ამ რჩევებით, ამ დარიგებებით და რაც უნდა იცოდეთ, ის არიცით და ამ დროს იცის ტარო, ხო? აი ესეთნაირად გეხმარება ტარო ჩვენ. ვნახოთ, აბა შევეკითხოთ წყალქვეშა დინებები უახლოეს დღეებში. წყალქვეშა დინებები, კი ბატონო. არის ასეთი წყალქვეშა დინებები და ეს არის თქვენშივე. თქვენი ხასიათი, შიშები. თქვენი თავის მიმართ, როგორ გითხრათ, აი ურწმუნობა, რომ თქვენ არ გჯერათ საკუთარი შესაძლებლობების. სულ ეკითხებით სხვას, იმიტომ რომ არ გჯერათ საკუთარი თავის. ეს გაივლის ყველაფერი, როგორც кошмарული სიზმარისი გაივლის. კი ბატონო, ცოტა ხანს გეშინოდეთ, შიში არ არის ცუდი. ცუდი რო იყოს, არც იქნებოდა საჭირო. შიშიც საჭიროა და გამბედაობაც საჭიროა და შიშის გარეშე გამბედაობა არ იქნებოდა და გამბედაობის გარეშე შიში. აი ესე ჩემოკარგებო, ესე იგი, ნახეთ, აი ეს სიტუაცია გაივლის. ძალიან კარგად თანაც.
გამოხვალთ აი ამ კოშმარული სიტუაციიდან. თქვენ რო გონიათ, რომ პერსპექტივა არ არსებობს, აი თქვენ ჩანაფიქრში ძალიან ცდებით. პერსპექტივა ყოველთვის არის და გამოსავალი ყოველთვის არის. აი ნახეთ. თქვენ იმხელა გამოცდილება გაქვთ, რომ არ უნდა დაიბნეთ, საკუთარ თავს უფლება არ უნდა მისცეთ, რომ დაიბნეთ. თქვენ რაღაცა გზას ეძებთ და იპოვით კიდევაც ამ გზას. აუცილებლად იპოვით. და ეს იქნება თქვენი მონაპოვარი. ნახეთ, აქ ჩანს კიდევ თქვენი ნაბიჯების გადადგმა, რომელიც ვერ გაგიბედიათ. ორიანის კვერთხები, ადამიანი მერყევი. რო ვერ გადაუწყვეტია, როგორ მოიქცეს, გადადგას თუ არა ნაბიჯები, უახლოეს დღეებს ასე ხედავს ტარო. გადადგას თუ არა ნაბიჯი, რა ქნას, როგორ მოიქცეს. არა და რაღაცა გიშლით ხელს, აბა გაიხედეთ უკან. რაღაცა უნდა მოაწესრიგოთ აუცილებლად, ან შეიძლება ურთიერთობა დაალაგოთ ვიღაცა და ადამიანებთან. ურთიერთობის დაალაგება ადამიანებთან, ან სამსახურში საქმის მოწესრიგება, აი მხოლოდ ამის მერე გაიხსნება გზა და თქვენ შეგეძლებათ ნაბიჯის გადადგმა. ვნახოთ აბა სამომავლოდ თქვენი ნაბიჯების გადადგმა უახლოესი დღეები. ისევ იგივე ამოვიდა, წარმოგიდგენიათ. ისევ იგივე, აი ეს უნდა მოიხსნას ეს მერყეობა. ორიანის კვერთხები ამოვიდა ისევ იგივე. და ამაზე უკეთეს რას ვინატრებდი ახლა, პუზის კვერთხები. სურვილის ასრულება ჩემო კარგო. ჩანაფიქრთან დაკავშირებით თქვენი სურვილის ასრულება, პუზის კვერთხები ამოვიდა და სხვათა შორის ძალიან იცით როგორი ასრულება, რომ აი დიდი ხნის ოცნება იყო ეს, დიდი ხნის ოცნება. და ისეთი როგორი გაფოთლილი რტო არის, ხო? და აი ეს თქვენი სურვილი კიდევ სხვადასხვა სურვილებს აგა როგორ გითხრათ, აგისრულებთ. ეს იქნება ძალიან საფუძვლიანი. თითქოს ახალ საქმეს იწყებთ. ახალ საქმეს, რომელსაც ძალიან კარგი გაგრძელება ექნება. მინდა მხოლოდ აი ასეთი კარტის საფუძველზე მოგილოცოთ ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ ძალიან დიდი პერსპექტივა გაქვთ თქვენ ახლა. ვინც მიყურებთ მე, ვინც ფიქრობს, რომ ეს არის თქვენი ინფორმაცია, ვის ცხოვრებასაც მიესადაგა, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და დიდი წარმატება, აი რაც ამ არკანზეა. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, რომ დამითმეთ დრო. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, მოიწონეთ. თითოეული თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599577383. ვიმეორებ 599577383. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, აი ასეთ ფორმატში ან ვიდეო ფაილების გამოგზავნით, როგორც თქვენ მოისურვებთ, მოხდება ჩვენი გასაუბრება. უშუალოდ თქვენ შეგიძლიათ დასვათ შეკითხვები და მიიღებთ პასუხებს ამ შეკითხვებზე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისშეწევნა ქონოდეთ. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.